თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში „ტროული დიალოგი“ ეკა სეხნიაშვილთან ერთად. Გამარჯობა, პირდაპირ ეთერშია Georgian Times-ი, თქვენ უსმენ და უყურებთ გადაცემას „დროული დიალოგი“ ეკა სეხნიაშვილთან ერთად. დღეს ხაზზე ყავს მოქალაქეების ერთ-ერთი ლიდერი, ბატონი ლევან იოსელიანი, რატომ დაუჭირეს მხარი მოქალაქეებმა ოპოზიციონერი დეპუტატებისთვის უფლებამოსილების შეწყვეტას. ასევე მიმდინარე პოლიტიკური თემები ბადრი ჯაფარიძე რუსთავის მაჟორიტარობისათვის იბრძოლებს, ექნება თუ არა ოპოზიციის მხარდაჭერა, რას ფიქრობენ ნაციონალური მოძრაობის და საქართველოს თანამშრომლობაზე და ასევე როგორ აფასებენ მართველი გუნდის საშინაო და საგარეო პოლიტიკას. ბატონი ლევან იოსელიანი გვერდება ჩვენ და ახლა ის პირდაპირ ეთერშია. ბატონ ლევან, მოგესალმები, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გესმით ჩემი ხმა? კი, მესმის თქვენი ხმა. უბრალოდ ეს შესწორება შევიტან, რომ მე მხოლოდ შალვან ათლაშვილის თუ უფლებამოსილებას დაუჭირე მხარი, სხვისთვის არ დამიჭერია თქვენ რა. ხო, კი ბატონო, არა, ეს ანონსია და გავშლით ამ თემას, ჯერ კითხვა არ დამისვავს თქვენთვის, შესაბამისად ეს თემა გაიშლება და გექნებათ საშუალებას უყოფილად ისაუბროთ ამ თემის ირგვლივ. პირველი რა დავიწყოთ საუბარი ოპოზიციონერი დეპუტატებისთვის უფლებამოსილების შეწყვეტას. რა პოზიციონირება გაქვთ მოქალაქეებს ამასთან მიმართებაში, აი რაზეც თქვენ შესწორებას აკეთებდით, კონკრეტულად ვის დაუჭირეთ მხარი, კონკრეტულად ყოლად ვის და რატომ და რა გამარტებას გააკეთებთ, რატომ მაინც და მაინც შალვან ათელაშვილს და სხვებს არა? ნუ ახლა ამაზე ბევრჯერ ვისაუბრე, მოგესალმებით ვიოლექსში, ვისაუბრე თქვენს მაყურებელს. ვისაუბრე და ახლაც ვიტყვი, რომ მე არ მიმაჩნია სწორედ, როდესაც გაქვს მანდატი და წლების მანძილზე შენი მანდატით არ ახორციელებ იმ დაკვეთას, რაც შენ აღმოჩენებო მოგცა. თუმცა სამაგეროთ იღებ ყველა იმ პრივილეგიას, რაც დეპუტატს ეკუთვნის და რაც პარტიას ეკუთვნის. თქვენ იცით, რომ რუსთავმა პარტიამ და შალვან ათლაშვილმა 5 მილიონზე მეტი თანხა აიღეს ამ წლების 2008 წლიდან მოყოლებული სხვადასხვა ფორმით, ზოგი დაფინანსებით, ზოგი ხელფასის სახით, თუმცა არც ერთხელ ისინი პარლამენტში და პირადად ეს ადამიანი პარლამენტში არ მოსულა. ამიტომ მე არ ვთვლი, რომ ჩვენი მოქალაქეების მიერ გადახდილი თანხა შეიძლება ესე უბრალოდ განიავდეს და აიღო პარლამენტის მანდატი გედოს ჯიბეში და არაფერს არ აკეთებდე და მერეთან პრეტენზია ჰქონდეს, რომ იმსახურებ კიდე პარლამენტში ყოფნას. მე ზუსტად იგივე, თუ მე არაფერს არ გავაკეთებ ამ შენობაში და ამისი ავიღებ გასამჯელოს და თუ ამის გამო ვიღასა მიმართ ჩემს მიმართ ეკემ პრეტენზია, იქნება მართალი. იმიტომ რომ არ შეიძლება ჩვენი მოქალაქეების მიერ გადახდილი თანხა ესე ნიავდებოდეს და ასე იდებდნენ ადამიანები ჯიბეში და ამის სანაცვლოდ არაფერს აკეთებდნენ პარლამენტში. ეს არის ჩემი პოზიცია. რაც შეეხება ბადრი ჯაფარიძეს, ნუ გუშინ მე ვთქვი, რომ ბადრი ჯაფარიძეს პარლამენტიდან გაშვებას არ უჭერ მხარს. ის არის კონსტრუქციული დეპუტატი. ის იმის გამონაკლისია, რომ ვინც არ გამოირჩევა აგრესიით, არ გამოირჩევა რაღაცა კონფლიქტებით და მასთან მუშაობა არის შესაძლებელი და ასეთი ადამიანები უნდა იყვნენ პარლამენტში და ასეთი ადამიანებმა უნდა იმუშაონ პარლამენტში. ხლა ვინაღერ ამ დამაბრალებს რაღაც ლელოსადმი ჩემ განსაკუთრებულ სიმპათიას, მაგრამ ამ პოლიტიკოსისადმი ჩემი დამოკიდებულება არის ის, რომ მისი ადგილი ნამდვილად იყო პარლამენტში და საქართველოს ცნება შეძლოს გადაწყვეტილება მიეღო და არ გაეშვა პარლამენტიდან, მითუმეტეს ასეთ პრეცედენტი გვაქვს, როდესაც მან არ დააკმაყოფილა თავის თავზე ოპოზიციონერ დეპუტატების მოთხოვნა და არ შეუწყვიტა უფლებამოსილება საკუთარი განცხადების საფუძველს. რაც მიუხედავად თქვენი ამ გამარტებებისა, რაც თქვენ ახლა გააკეთეთ შალვან ათელაშვილთან მიმართებაში, ლეიბორისტების ლიდერმა საკმაოდ მწვავე განცხადებები გააკეთა თქვენ ამ გადაწყვეტილებების მისამართით და თქვა, რომ თქვენ ბიძინა ივანიშვილის თამაშს თამაშობთ, ხო? ალბათ მოусმენდით ამ განცხადებებს მედიაში ბოლო დღეების განმავლობაში. რა სიტყვით ამის შესახებ? ნუ არ უსმენ რომ მე მის განცხადებებს, იმიტომ ეს არ არის სერიოზული ბრალდებები. ყოველ შემთხვევაში ის პირველი დღიდან ჩვენ ბრალს ვხდებდა ბიძინა ივანიშვილის თამაშში, რა ვიცი, სუსის აგენტობაში, 1000 ბინძურეში, მაგრამ მე ყველაფერი ის, რასაც ჩვენ გვედავებოდა, დანარჩენ ოპოზიციამ გააკეთა და საბოლოოდ თვითონ ითხოვდა პარლამენტში შემოსვლას, რის გამოც ჩვენ ბრალს ვხდებდა, რომ ბიძინა ივანიშვილის თამაშს თამაშობდით. მაშინ რა ვიცი, თვითონაც მაგ თამაშს თამაშობს, თუ პარლამენტში უნდა და შემოსვლა. ხო, არალოგიკურია ყველა ის ბრალდება და საერთოდ რა თქმა უნდა თვითონ გამოწვეული არის რა კავშირი მაქ ან მე ან ალეკოს ან ჩვენ პოლიტიკურ გუნდს
Bizina Ivanishvili tan, rodesat chven gadaqvotileba iqo dafutsnebuli parlamentis chemosvlisakhob konkretul მოცემულობებს და მე აღმოჩნდა ეს უბრალოდ სწორი და სხვებაც იგივე გააკეთეს. ხო, ვერავინ ვერ იტყვის, რომ ჩვენ ამ ისეთი გავაკეთეთ, რაც მე ყველამ არ გაიმეორა. გავაგზელებ იმის ჩათვლით, რომ სიების ჩახსნა ზე რამდენი გვედავეს ალბათ გემახსოვრებათ, რომ რატო არ ხსნიდით სიებს, ყველამ ჩახსნა და დღეს აღმოჩნდა, რომ ეს სიები ისე სჭირდებათ, რომ მიმართეს გათვლოცნებას და თხოვენ აღდგენას. ცოტა მე მგონი რომ შოხჭოტოლობა არის საჭირო, როცა პოლიტიკაში ხარ და ესე. ანუ თქვენ უწუნებთ ოპოზიციას ამ სტრატეგიას თქვენს კოლეგებს, რომ აი ქაბატონმა ხატია დეკანოიძემ და ნაციონალურმა მოძრაობამ გაჟღერა ეს ინიციატივა, თქვენ მხარს არ უჭერთ ამ პოზიციას, ხო? ჩახსნილი სიების აღდგენა. არა, მე არ მითქვი რომ მხარს არ უჭერ. თუ ქართულებს რომ მიიღებს გაწოდლებს და აღუდგენს სიას, მე წინამდეგი არა ვარ, კი ბატონო, უბრალოდ მე ვამბობ იმას, რომ არ უნდა გაიხადო საქმე ისე, რომ ჯერ რაღაცა გადაწყვეტილება მიიღო, ამის გამო მე სხვები ასხა ტალახი, სხვები ადანაშაულო იმაში, რა ქვია, ღალატში, რახან სიები არ ჩახსნეს, ჩვენ შემთხვევას ვამბობ და გირჩის შემთხვევას ვამბობ და მე იგივე სათხოვარი გაიხადო ამ სიების აღდგენა, რა ვიცი, მე მგონი ამაში არანაირი ლოგიკა არ არის, არც დიდი სტრატეგოსობა უნდა, არც პოლიტიკის ცოდნა უნდა, რომ ასეთი ნაბიჯები მხოლოდ მას აზარებს, ვინც ამას აკეთებს. მე არაფერთან თუ აღუდგენენ სიებს და რავი მისცემენ საშუალებას, რომ შემოვიდნენ სხვა დეპუტატები მათ მაგივრად, მე ამის საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს. რაც მეტი დეპუტატი იქნება პარლამენტში, მე მხოლოდ მივესალმები. ბატონ ლევან, დღეს და არა მხოლოდ დღეს გუშინვე გააჟღერა ლელომ ინიციატივა ბადრი ჯაფარიძის კანდიდატურის შესახებ რუსთავში. როგორი იქნება თქვენი პოზიცია, მაგალითად სტრატეგი აღმაშენებელმა თქვა, რომ შუალედურ არჩევნებში ის არ დააყენებს კანდიდატურას კონკრეტულად ამ ოლქში, რადგან თვლის, რომ ეს იქნება ერთგვარად ხელის შეშლა ადამიანისათვის, რომელსაც უნდა რომ თქვა დაბრუნდეს პარლამენტში უკან და ის არ გამოვა, ასე ვთქვა, ამ პოზიციიდან ხელი შემშელ როლს არ ითამაშებს. თქვენი პოზიცია როგორია? ვიცი რომ თქვენ აპირებთ საკუთარი კანდიდატურის დაყენებას რამდენად რეალურად. რა ვიცი, ეს რატო არის ვინმეთვის ხელი შესვლა, როცა შენ გინდა შენი პარტიული იდენტობა გამოკვეთო, შენი პარტიული მხარდაჭერა გაზარდო, მე მაშინ ხელი შეშლა საკარავნე არ უნდა დააყენოს თუ ხელი შეშლა ზემოთ. მე ეს არ ვიზიარებ ეს არგუმენტებს, რა ვიცი. ყოველას თავისი გზა აქვს. ჩვენ გვეყოლება სავარაუდოდ ჩვენი კანდიდატი და ჩვენ გვექნება ჩვენი კამპანია და ჩვენ შევეცდებით, რომ რუსთავში ვაჩვენოთ ძალიან საინტერესო და სოლიდური შედეგი. ახლა ამით ვინმეს ხელი შეეშლება, არ შეეშლება, ეგ ნაკლებად მადარდებს სიმართლე გითხრათ. მე არავის საწინააღმდეგო არ მოქმედებ, მე მოქმედებ ჩემი პარტიული ინტერესებიდან გამომდინარე, რაც ბუნებრივია. თუ ხარ პოლიტიკაში, არჩევნებში უნდა მიიღო მონაწილეობა და მე არ ვარ მომხრე, რომ ყველა არჩევნებზე ვიღაცის ქოლგის ქვეშ შეხვიდე და დადგე და რა ვიცი, მოკლედ ასეთი რაღაცების მე მოხე არა ვარ. თუმცა აქვს თავისი, ლელოს აქვს თავისი განმარტებები ამასთან დაკავშირებით, რომ ეს ქართული ოცნების წინააღმდეგ ყველა უნდა გაერთიანდეს, თუ შედეგობრივი რო იყოს, ასე ვთქვათ, ეფექტიო, ასე ასე თვლიან მათ და ანუ თქვენ როგორც ჩანს არიზი არებთ ამ პოლიტიკას, ხო? არ ვიცი, ხა ყოველას პატივცემ, მაგრამ რა ვიცი, ბადრი ჯაფარიძის პარლამენტში დაბრუნება საერთო ეროვნული ამოცანა ვერ იქნება ჩემი აზრით. ბევრად უფრო დიდი ამოცანები აქვს ჩვენ ქვეყანას და რაც შეეხება იმ პარტიულ, ასე ვთქვათ, საქმიანობას, ყველა პარტიას უფლება აქვს თვითონ თავისი ინტერესიდან გამომდინარე საქმიანობდეს და აყენებდეს კანდიდატს და იბრძოდეს საკუთარი წარმატებისთვის, ეს ბუნებრივია. მით უმეტეს მე ძალიან არ მომწონს და ხანას ხმამაღლა მომ ყოველთვის ის პოლიტიკური რაღაცა ურთიერთობა, რაც ლელოს აქვს ნაციონალურ მოძრაობასთან და ახლა ეს პარტია ნაციონალურ მოძრაობასთან ძალიან ახლოს არის იმ თვალსაზრისით, რომ ფაქტიკულად ყველა პოლიტიკურ აქტივობაში ერთმანეთს უჭერენ ხარს. ეს მათი გადაწყვეტილება არ კი ვინმეს კი არ ამტყუნებ, უბრალოდ ჩემთვის ეს ძალიან უცხო და ჩემთვის არის პოლიტიკურად, მე ამის გამო ვარ შორს და ამიტომ მე მაქვს ჩემი გზა, მათ აქვს თავიანთი გზა, თორე გასაგებია, მაგრამ როდესაც თქვენ ერთის მხრივ აი გაღიზიანებთ თქვათ შალვან ათელაშვილის ის კრიტიკა თქვენი მისამართით, რომ შეთანხმებულ თამაშს თამაშობთ ოცნებასთან, აი იმავე რეზოლუციის, უკრაინის ხარდამჭერი რეზოლუციის თემასთან დაკავშირებით, თქვენ და სოციალისტები ერთადერთი პარტია იყავით, ვისაც ვინც მხარი დაუჭერეთ, ხო, ამ რეზოლუციის პროექტს. რა ვიცი, უკრაინის მხარდაჭერ რეზოლუციას დაუჭერე მხარი, მე ვფიქრობ, რომ ვინც არ დაუჭერე მხარი, ძალიან უკაფრთხილებული.
სხვა ოპოზიციონერებმა ერთადერთი არგუმენტი თქვეს ბატონ ლევან, რომ იქ არისო რუსეთის ფედერაცია მოხსენებული მკაფიოდ და გასაგებია, მაგრამ გასაგებია, მაგრამ არავის ეს ნაკლები თუ ვინმე ამ ჩანაწერისთვის იბრძოლა, იბრძოლეთ ჩვენ და ყველა ჩვენი გამოსვლა იყო მოთხოვნა ძალიან ხისტის და მკაცრის, რომ ეს ჩანაწერი გამხდარიყო, მაგრამ საბოლოოდ საქმე-საქმეზე რომ დადგა, ჩვენ ჩავთვალეთ, რომ უკრაინის მხარდაჭერა ბევრი მნიშვნელოვანი იყო, ვიდრე ჩვენი შიდა პოლიტიკური კინკლავობა, რაც დაუჭირა მხარი უკრაინის მხარდაჭერა რეზოლუციას. ხო, და ვინც არ დაუჭირა მხარი, მე მგონია, რომ ეს არ იყო სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ უნდა გვესმოდეს ჩვენი შიდა პოლიტიკური რაღაცა ინტერესები და უნდა გვესმოდეს ქვეყნის ინტერესი და ქვეყნის ინტერესი ბევრი კარგად წარმოჩინდებოდა, თუ ამას ექნებოდა მრავალპარტიული გულისხმობ ყველა პარტიის მხარდაჭერა და ეს შესაძლებლობა გაუშვა საქართველოს პარლამენტმა. მე ამას ვეუბნებოდი ჩემ კოლეგებსაც. არა, თქვენ კი პარლამენტს თქვენ არ გაგიჩნდათ დისკომფორტი ან კითხვები ოცნებას და რატომ არ იყო მკაფიოდ ჩაწერილი რუსეთის ფედერაცია? რა თქმა უნდა, გამიჩნდა, რა თქმა უნდა და უსაყვედურო კიდევაც და სიტყვითაც გამოვედი და მოთხოვე კიდევაც და კითხვების დაუსვი, მაგრამ ხოლა როცა სადაც საუბარი იყო უკრაინის სუვერენიტეტზე, ტერიტორიულ მთლიანობაზე, მის უფლებაზე რომ გაწევრიანდეს ნატოში და ამაზე მხარდაჭერაზე მეთქვა უარი, რა ვიცი, რამდენად სწორი იქნებოდა, მე არ ვიცი და ერთრამე შეგახსენებთ რა, რამე ისეთი ცუდ დაგვეჭირა მხარი, არც უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრი გადაიხდიდა მადლობას და არც საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე რადის. ასე რომ ეს ბრალდები აბსოლუტურად უსაფუძლოა. ზრდილობის გულისთვის მადლობას არავინ არ გადაგვიხდი და რომ იმის ტექსტი ყოფილიყო რაიმე სტანდარტის შეუსაბამო, კიდე ერთხელ გულისხმობ, რუსეთის ფედერაცია უნდა ყოფილიყო, მაგრამ ეს არ იყო. რახან ქართულ ოცნებამ ეს არ გააკეთა, ამის გამო მე არ ვთქვი უარი ამ რეზოლუციის მხარდაჭერაზე. იმიტომ რომ იყო ხაზგასმა უკრაინის სუვერენიტეტისთვის, ტერიტორიული მთლიანობისთვის, რაც არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი. და მე მიყვრს ხომ რატო არ დაუჭირეს მხარი და ესეთი არის ჩვენი მეგობრების დამოკიდებულებას დამერწმუნეთ საერთაშორისო ჩვენს პარტნიორებს გულისხმობ. ბატონ ლევან, ვიდრე პირველი ბლოკი დასასრულს მივახლოვდებოდეს, გადაცემის ბოლოსკენ მინდა გითხოთ, როგორი არის თქვენი პოზიციები შუალედურ არჩევნებთან დაკავშირებით? რუსთავის თემაში გავიგეთ, თქვენ აყენებთ კანდიდატს, სასახად გაქვთ თქვენი პარტიული პოლიტიკა, სხვა ასე ვთქვათ უბნებზე, სადაც იქნება შუალედური არჩევნები კანონით, მოქალაქეები თავიანთ პოზიციებს ამავე საზომით მიუდგებიან, ანუ კანდიდატებს დააყენებთ თქვენ? ამავე საზომი რას ნიშნავს? პოლიტიკური პარტია ვართ და ვაყენებთ კანდიდატს. კი, ანუ ეკითხეთ, თქვა ხო ჩამოვაყალიბეთ, რომ ჩვენ ჩვენი საზომით უყურებთო, ხო? ჩვენი პარტიული გეგმა გვაქვსო და აქედან გამომდინარე ვუყურებთ ამ თემას. რუსთავის შემთხვევაში გითხარით, რომ სავარაუდო გვეყოლება კანდიდატი. ბათუმის საკრებულო შემთხვევაში ჯერ არ ვართ ჩამოყალიბებული, სხვაგან არ ტარდება არჩევნები და. კი, ბატონო. და ბოლოსკენ მინდა კითხოთ, რა სიტყვით ზოგადად უკრაინა საქართველოს ურთიერთობებზე? იცით თქვენ, რომ ძალიან ისეთი ასე ვთქვათ ბეწვის ხიძე გადის ეს კონფრონტაცია რუსეთსა და უკრაინას შორის, რამდენად სწორი პოზიციები უკავია საქართველოს უკრაინასთან მიმართებაში და რას პროგნოზირებთ? მე ვფიქრობ რომ და მე მინდა რომ საქართველოს პოზიციები იყოს ბევრად უფრო გამოკვეთილი, ბევრად უფრო ხარდაჭერა იყოს, ბევრად უფრო აქტიური და ეს ყველა დონეზე იგრძნობოდეს. მე ვფიქრობ, კი არა, ნუ ყოველას კარგად გვესმის, რომ საქართველოს და უკრაინის პოლიტიკური ბედი გადაჯაჭული არის სამ თვალსაზრისით, რომ რუსეთის გამარჯვება უკრაინის ფრონტზე ნიშნავს მის გამარჯვებას საქართველოშიც და პირიქით, ასე რომ ჩვენი პოლიტიკური მომავალი ამ თვალსაზრისით და სუვერენიტეტი ძალიან გადაჯაჭული არის და ერთმანეთის მიმართ უნდა ქონდეს განსაკუთრებული სოლიდარობა და გვაქვს კიდევაც ეს განსა ჩემი აზრით. არასოდეს უნდა დავივიწყოთ უკრაინელების მხარდაჭერა ყველა კონფლიქტში, რომელიც საქართველოს თავს გადახდა ბოლო 30 წლის მანძილზე და ამას სჭირდება ღირსეულად ამ ყველაფერს დანახვაც, ვალის დაბრუნებაც და გაანალიზებაც. ეს არის ჩემი პოზიცია და ყველა დონეზე მე ამ პოზიციას ვაფიქსირებ, უპირობო მხარდაჭერას უკრაინის და უკრაინელი ხალხის მიმართ. ძალიან დიდი მადლობა გადაცემის პირველ ნაწილში ბატონი ლევან იოსელიანი, მოქალაქეების ერთ-ერთი ლიდერი გვერთვებოდა ჩვენ. მადლობა ბატონო ლევან თქვენი შეფასებებისთვის. გავიდეთ რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ უკვე ბატონ საბაბუაძესთან ერთად დავბრუნდები. თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად. დაბრუნდით, დაპირეთში.
შეგახსენებთ, თქვენ უსმენდა უყურებთ გადაცემას დროული დიალოგი ეკასეხნია შოთან ერთად. გადაცემის მეორე ნაწილი სტუმარი არის ლელო საქართველოსათვის ერთ-ერთი ლიდერი საბაბუაძე, საკრებულოს დეპუტატი. ასევე ბატონ საბა, მადლობა რომ მოგწერით. მოგესალმებით და მივესალმებით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. გუშინ იყო ერთგვარი, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად პოლიტიკური სულა და შამათი ჭადრაკის დაფაზე, შეიძლება ითქვას, ბადრი ჯაფარიძის შუალედურ არჩევნებში რუსთავის კანდიდატად დაყენება ერთ წამში, ასე ვთქვათ, უფლებამოსილება შეუწყვიტა უმრავლესობამ ბადრი ჯაფარიძეს პარლამენტში და სადეპუტატო უფლებამოსილებას დაიმშვიდობა და მეორე მხრივ უდიდესი შანსი გამოჩნდა და ასეთი სვლა გააკეთა ლელომ, როგორც იტყვიან ბატონი, ბადრის უკან პარლამენტში დასაბრუნებლად დიდი ალბათობით, ასე ვთქვათ, შანსები მაღალია ყოველ შემთხვევაში იმ ფონზე, რომ ოპოზიციის დიდი ნაწილი, ნუ მოქალაქეებს თუ არ ჩავთვლით, არ აპირებენ საკუთარი კანდიდატების დაყენებას. რა მოხდა, რატომ დაჭირდა? გასაგებია, რომ თქვათ, ხელისუფლებას აქვს თავისი არგუმენტები, აცდენდა პარლამენტს, ბოიკოტირების რეჟიმი არ ჰქონდა წარმოდგენილი, ას მთელი რიგი არგუმენტები იცით თქვენ უმრავლესობის. კი ბატონ, მაშინ რა იყო? თქვენ კითხვით, რომ პოლიტიკური ჭადრაკი იყო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ გუშინ პოლიტიკური აბანო იყო და სააშკარაო, ასე ვთქვათ, და გამოჩნდა ძალიან კარგად თეთრი და შავი და მე მგონი ძალიან კაფიო მორალური ხაზი იქნა გავლებული და ოცნების წევრებმა თავად გავლეს ეს ხაზი და დარჩნენ სამწუხაროდ ღირსების საწინააღმდეგო მხარეს, იმიტომ რომ საკუთარ კოლეგას ასეთი აბსურდული სარჩულით და ივანიშვილის პირადი დირექტივით შეუწყვიტო საპარლამენტო მანდატი ადამიანს, რომელიც წარმოადგენს ნამდვილად, აი, ძალიან ღირსეული პოლიტიკური საქმიანობის მაგალითს, ადამიანს, რომელმაც ამ ქვეყანაში ეროვნულ მოძრაობასთან ერთად გამოირჩევა თან ახლა სიმართლე, რომ თქვა, ნეიტრალური პოზიციონირებიდანაც, აი, რომ ყოფილიყო ისეთი ანგაჟირებული პოლიტიკური პერსონა, როგორიც არის შალვან ათელაშვილი, ან რაღაც ისეთი გამაღიზიანებელი ეპითეტებიდან. არ არის ბადრი ჯაფარიძე ხა ბიზნესიდან არის შერიგებაზე ორიენტირებული პოლიტიკოსი. ბადრი არის შერიგებაზე ორიენტირებული ადამიანი, კომპრომისზე ორიენტირებული ადამიანი და ნამდვილად ყველა მხარესთან დიალოგის და დისკუსიის მომხრე ადამიანი და ყოველთვის შეუძლია, რომ მაღლა დადგეს რაღაც პერსონალურ ფაქტორებზე და დაპირისპირებაში. ამიტომ შეიძლება ამ თემის გაშლის, როდესაც ასეთ ადამიანს, როდესაც ასეთ ადამიანის მანდატის შეწყვეტას დაუჭერ მხარ, შენ ხარ ღირსების საწინააღმდეგო მხარეს და ნამდვილად ძალიან სამარცხვინო ფურცელი არის ამ ადამიანების პოლიტიკურ ბიოგრაფიაში. ზოგ საერთოდ არ აქვს პოლიტიკურ ბიოგრაფიაში, მაგრამ თუ ვინმე არის, ვისაც აქვს რაიმე ტიპის ბიოგრაფია ამ ქვეყანაში და ამ ქალაქში, ეს იყო ნამდვილად თავის მომჭრელი ივანიშვილის აი ესეთი უპირობო მორჩილება გუშინ. და ცხადია, რომ ივანიშვილისგან მომდინარეობდა ეს ყველაფერი, ეს იყო მისი პასუხი იმაზე, რომ ამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე არიან თავისუფალი ადამიანები და ივანიშვილის ნებას თავის დროზე დაუპირისპირდნენ მაშინ, როდესაც ანაკლიის სპორტის მშენებლობა დაიწყეს. ანუ ფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში არის ანაკლიის სპორტის თემა? ხა რატომ გეკითხებით? ბატონ მამამუკამ თავისი ნები დატოვა პარლამენტი, ხო? მისი გადაწყვეტილება იყო, რომ პარლამენტის მანდატზე თქვა უარი. ბატონი, ბადრის შემთხვევაში რატომ დადგა დღის წესრიგში? აი, ბევრი ოპოზიციონერია, ბევრი უფრო მწვავე ოპოზიციონერიც არის გამოსვლებით გულისხმობ, რა თქმა უნდა, ახლა არა შინარსობრივი ნაწილით და არსით, და რატომ მაინც და მაინც ბადრი ჯაფარიძეზე იყო ესეთი სწორება? ნუ ელენე ხუშტარიამ თვითონ თქვა, ხო, ფაქტიურად თქვა, რომ არ მინდა მე პარლამენტზე, მან თქვა უარი რეალურად. შალვან ათელაშვილის შემთხვევა კიდევ სხვა თემა არის, აქ უფრო არგუმენტი არის, რომ ხან იფი ხან დათანხმდა, ხან არ დათანხმდა, მაგრამ ბადრი ჯაფარიძე, რომელიც ასრულებდა მთელ ამ პროცედურას, ყველა საჭირო ნორმატიულ რაც არის, გამოდი, დეპუტატი იყო ამ თვალსაზრისით. აი, რატომ თქვენ რო ამბობთ, რომ პირადი ანგარიშის სწორება? აი, მე როგორც ობივატელს გამიჩნდა კითხვა, რომ რატომ მაინც და მაინც ბადრი ჯაფარიძესა? ქართული ოცნების ამოცანა ამ შემთხვევაში იყო ოპოზიციის დასუსტება პარლამენტში, მათ შორის გარდა ივანიშვილის აკვიატებებისა, მათთვის ეს რაღაცა გარკვეულწილად ვიწრო პოლიტიკურად პრაგმატული ჭრილიც ჰქონდა ამ ყველაფერს, უნდოდათ ოპოზიციის დასუსტება პარლამენტში და ლელოს დასუსტება პარლამენტში. მეტრო ოპოზიციის დასუსტება ნიშნავს იმას, რომ ხელი შეუშალონ იმ საქმიანობას, რომელსაც ჩვენ ვეწევით. ლელოს შემთხვევაში თუ დატოვებს ფრაქცია, ხომ არ შექმნება ფრაქციას საფრთხე თუ მეტი რაოდენობით ხარ წარმოქმნილი? ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ ფრაქცია შევინარჩუნოთ. დიახ. თუმცა
მათთვის საფრთხეს წარმოადგენს ის ჩვენი პოლიტიკური დღის წესრიგი, რომელიც პარტიას აქვს. Ჩვენ იცით, რომ ანტიკორუფციული საგამოძიებო კომისიის შექმნას ვაპირებთ და ყველანაირად ცდილობენ, რომ ხელი შეუშალონ ამ კომისიის საქმიანობას, იმიტომ რომ ამ კომისიას უნდა კიდევ ერთხელ გამოააშკარაოს და ფარდაახადოს იმ ჩამყაყებულ სამარცხვინო კორუფციულ მართველობას, რომელიც ივანიშვილმა ამ ქვეყანაში ჩამოაყალიბა აი ამ უსახელო და უგვარო სისტემაში, სადაც ყველა ადამიანი მათი პარტიის ყველა წარმომადგენელი ერთმანეთს გავს. Და ცხადია, რომ ანტიკორუფციული კომისიაც მნიშვნელოვანი თავის ტკივილი იყო და ყველა თავის ტკივილი ერთბაშად მოიშორეს აი ამ გადაწყვეტილებით. Და ეს იყო პოლიტიკური ვენდეტა, ეს იყო პოლიტიკური ანგარიშსწორების მომდევნო ეტაპი. Და ამიტომ გააკეთეს, მაგრამ აქ მნიშვნელოვანი არის არა ის, რა გააკეთეს მათ, მნიშვნელოვანი არის რა პასუხი გავეცით ჩვენ და რა პასუხს გავცემთ და ამიტომაც ჩვენ იცით თქვენ, რომ რუსთავში გავაგრძელებთ ბრძოლას და ეს იქნება ბრძოლა არა ერთი მანდატისთვის და ერთი პარტიის ბრძოლა ამ შუალედურ არჩევნებში, არამედ ეს იქნება, ჩვენ უნდა გადავაქციოთ ეს არჩევნები პოლიტიკური შემოტრიალების წერტილად, სადაც ქართულ ოცნებას და მათ აი ამ სამარცხვინო მართველობას გადავტეხავთ. საინტერესო რა არის, იცით, აი მხარდაჭერას რაც შეეხება ნაციონალურმა მოძრაობამ განაცხადა, რომ ნუ ფაქტიურად ყველანაირი მინიშნებები ცალკეული ლიდერების არის, რომ ნაციონალური მოძრაობა არ დააყენებს კანდიდატურას რუსთავში და ექნება ბადრისთავის მხარდაჭერა ჯაფარიძეს. ასევე არის საუბარი, რომ ძალიან ბევრი ოპოზიციური პარტია, თუმცა თქვენ ახლა ისმენთ ჩემთან ერთად მოქალაქეების ერთ-ერთი ლიდერის განცხადებას, რომაც თქვა, რომ მისთვის არის იგი საკითხები გაუგებარი, ხომ? ისმენთ მის კომენტირებას რიგ საკითხებთან მიმართებაში, მათ შორის აი ეს ერთოდ ესო რატო უნდა დაუჭიროს ყველამ ყველა პარტიას აქვს თავისი პარტიული დღის წესრიგიო? ხო, ნუ ეს როგორც ჩანს მათი პოლიტიკური დღის წესრიგის ნაწილი არის, რომ მათ გააგრძელონ ბრძოლა დამოუკიდებლად. მე მიმაჩნია, რომ ამ არჩევნების რაღაცა ვიწრო პარტიულ ჭრილში დანახვა არის შეცდომა და გულუბყვილობა, უნდა ფართოდ შევხედოთ და თუ ფართოდ შევხედავთ, დავინახოთ, რომ მთავარი სამიზნე ახლა ჩვენი არის ივანიშვილის ხელისუფლება და ამიტომაც როგორც ოპოზიციურმა პარტიებმა უნდა კარგად გავითავისოთ, რომ ივანიშვილის დასუსტება არის ჩვენი ამოცანა და ამ შუალედური არჩევნების გზით უფრო ფართო პოლიტიკური შესაძლებლობების გახსნა არის ჩვენი ამოცანა და ამ მითის დამსხვრევა გვინდა, რომ აი არჩევნებს აზრი არ აქვს, რასაც ქართული ოცნება პრინციპში ცდილობს, რომ ხალხს ჩაუნერგოს, რომ არჩევნებს აზრი არ აქვს, არაფერს აზრი არ აქვს. აი, ბატონ მარჩილ თალაკვაძემ თქვა, რუსთავში შანსი პრაქტიკულად არ აქვს, მისი კანდიდატურის წარდგენა არის პოლიტიკური მანევრი, რომ პოლიტიკური მოვლენების ზედაპირზე დარჩესო. ნეტა რუსთავში თუ არის ბატონი თალაკვაძე საერთოდ ნამყოფი? ზედაპირზე არიან ისინი და ზედაპირზე მყოფ და მოტივტივეა სუბიექტებს ახასიათებს ის, რომ ტალღა მოვიდეს და ამ ტალღამ ესენი ჩარეცხოს და აუცილებლად ეს ტალღა რუსთავიდან დაიწყება. მე დარწმუნებული ვარ და ამ ყველა ამ ადამიანს, რომელმაც გუშინ გაიხადა ღირსება და გადააგდო სადღაც, ამ ადამიანებს გაეცემათ პასუხი და მათ აი ამ აბსოლუტურად უშინაარსო განცხადებებს. თუმცა ეს ძალიან მაინტერესებს მათიკა, აი რაღაც ათასი სულელეს რო ვისმენთ მეორე დღეა, მათი კანდიდატი ვინ არის რუსთავში? ეს არის უბრალოდ 41 ნომრის მატარებელი ადამიანი, რომელიც არავინ არ იცის ვინ არის და რა წარმოადგენს. ბადრი ჯაფარიძე არის ამ ქვეყანაში ადამიანი, რომელმაც ამ ქვეყნის დამოუკიდებლობის აღდგენას მოაწერა ხელი და ეროვნული მოძრაობიდან მოდის და ბიზნესში უზარმაზარი წარმატება ჰქონდა, უამრავი სამუშაო ადგილი შექმნა და ბევრი მართლაც სამაგალი თუ რაღაც არის დაკავშირებული მის სახელთან და გვართან და ეს ადამიანები და მათ მიერ დაყენებული კანდიდატები ხვალ აღარავის აღარ ემახსოვრება. აღარავის აღარ ემახსოვრება ისინი მას შემდეგ, რაც ივანიშვილის ამ რაღაცა დროებითი სიმპათიისგან განიძარცვებიან. ხო, ოღონდ საბა, იცით რა არის ხშირად? არის ხოლმე ესე, რომ ახალგაზრდა ბრძანდები და საბათი მოგმართავთ, რომ საბა მქვია. კი, არა, ბატონო და რეგალიების გარეშე, თორე საბაკი, ვიცი რა ქვია. ასე მირჩევნია მე. დიახ, ხანდახან ასე ვთქვათ, მაინც ასაკობრივი ზღვარი იშლება ხოლმე და თუმცა რესპონდენტი ბრძანდები და პროტოკოლით უნდა ბატონო საბათი მოგმართოთ. ხო, მაგრამ პროტოკოლით მე ვალდებული ვარ ბატონო საბა გითხრა. ხო? მაგრამ მავიწყდება ხოლმე ხანდახან ვაღიარებ ამ ჩემს გადაცდომას, რომელიც ასე ვთქვათ არ არის დამაზიანებელი და კეთილშობილი ჟესტია ასე ვთქვათ.
უბრალოდ რა მინდა კითხოთ, იცით, აი ხშირად ოპოზიცია ესე აპელირებს, ხო, აი ესე თამამი რო აი ესენი ახლა გაუქმდებიან, აღარავინ რუკაზე აღარ იქნებიან, ივანიშვილზე მიბმულები და რეალურად მე დგება ხოლმე, ნახოთ რა იქნება რუსთავში, მაგრამ დგება შედეგები, როდესაც ქართული ოცნება ისევ გამარჯვებული ხოლმე. ქაბატონ თამარ ჩერგოლეიშვილს ჰქონდა დღეს სტატუსი ბადრი ჯაფარიძეზე, რომ რა უნდა ორო ისევ პარლამენტში დაბრუნდესო, ამდენი იმიტომ იწვალა, არ ვიცი, გაიცანი თუ არა თქვენ ამ სტატუსს. Da, ve armes miso, meu, rom, ger, boicoti gama uchadeso parlamentul, arședi odenam denihani, plus trei rebagau kete samum ceva zehla, ševida, ise mere, handa dioda, handa da dioda, ehla, rustav și unde, imit, omno, mukan, da, bruntes, nu, da, hlubiti, sari, șinar, si, kaj, snobit mi socialul status, jurnalista Mercer Golei, șule, nu, Europoli, sakartolo, stana, pilire buli, ubrau, tkonimo sa zreba mai interese, psra, logica, sadgat aris, amaș, și ვიღაცების გადმოსახედი და რომელიც მხარს გიჭერენ, ხო? Opoziția უფრო ქმედითი არის თუ აი ცარიელი საუბრებიაო, როგორც ახლა თქვენი ოპონენტები მიუთითებენ ხოლმე. Აი ცარი ანუ სავსე თუ ინ საუბროს მაშინ მათ ჩვენეთ. Მე ვფიქრობ, რომ ის პოზიციები, რომელსაც ჩვენ ვაჟღერებთ, არის აბსოლუტურად ლეგიტიმური. Მე მათ შორის მიმაჩნია, რომ ჩვენი მოქმედებები ამ ბოიკოტთან მიმართებაში იყო სწორი. Da, ეხლა ასე სწორხაზოვნად ყურება არ მგონია, რომ არის სამართლიანი შეფასება ვითარების, რომ მაშინ ბოიკოტს ითხოვდი და მერე ბოიკოტი შეწყვიტე. Რა საკვირველია, ის იყო სწორი მომენტი იმ ბოიკოტის შეწყვეტის, ჩვენ ასე მიგვაჩნია და აი ეს ბოიკოტი შეწყვეტეთ ჩვენი ევროპელი და ამერიკელი პარტნიორების მონაწილეობით და მითითებით. Ხო, აი ამაზე ეცა სხვა შორის, რომ მოლაპარაკებები დაიწყო ბიძინა ბოიკოტის ჩასაშლელად, მოლაპარაკებებში ბადრი ჯაფარიძემ ბოიკოტის ბედი გადაწყვიტა. ბოკერიას მომლაპარაკებლები ვერ ითანხმებდნენ და მომლაპარაკებებმა ბადრი დაითანხმეს და 19 აპრილს შეთანხმება ქვეყანას კრიზისამდე გამოიყვანდა. ასე ჩათვალა, შევიდა ბადრი პარლამენტში, მერე ირაკლი კობახიძემ თავზე გადაახია შარმიშელი შეთანხმება, ივანიშვილის სასამართლო რომ ბადრი თაღლითაც შერაცხა, ისე რომ ბადრის თავდაცვის საშუალებაც არ მისცემია, მერე ეს თაღლითი ბადრი ნუ ბჭყალებში რა თქმა უნდა პარლამენტიდან გააგდეს და ახლა ბადრი ჯაფარიძე რუსთავში იყრის კენს, რომ ისევ პარლამენტში შევიდესო. ეს არის თამარ ჩერგოლეიშვილის შეფასება რა კომენტარში. ხო, ნუ უკონტექსტო და მშრალი კონსტატირება არის ფაქტების იმგვარად, რომ რაღაც წარმოდგენა შეგვექნას. მე მივაჩნია, რომ კონტექსტს და ვითარებას აქვს მნიშვნელობა და ეს არ არის ზუსტი შეფასება იმ მოცემულობის და ვითარებისა. ჩვენი ყველა გადაწყვეტილება ნაკარნახევი იყო იმით, რომ პოლიტიკური კრიზისი განმუხტულიყო და ის რომ უცნებამ რაღაცა ფსკერის ახალ მწვერვალებს მიაღწია თუ ახალ ნიშნულებს მიაღწია ფსკერის, ეს არცერთ შემთხვევაში არ აკნინებს ოპოზიციის გადაწყვეტილებას და ჩვენ გადაწყვეტილებას ამ შემთხვევაში ლელოსი, რომ ხელი მოგვეწერა ამ შეთანხმებაზე. ჩვენ საუკეთესო განზრახვით მოვაწერეთ ამ შეთანხმებას ხელი და მიგვაჩნდა, რომ ეს იყო გზა ამ ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისის დაძლევის, მაგრამ ნახეთ, რომ ჩვენ მყავს ხელისუფლება, რომელსაც არ ადარდებს არც საერთაშორისო რეპუტაცია და მე ვფიქრობ, რომ ამ ნიშნულის მიღწევაც მნიშვნელოვანი იყო. იმიტომ რომ კარგად, როგორც ჩანს, ამ წერტილამდეც უნდა მივსულიყავით. მეორე მხარეს, ანუ კიდევ ერთხელ ხა უბრუნდები ერთი წლის წინანდელ ამბავს, ხო? მეორე მხარეს რა გზა იყო, რა გზას გვთავაზობდნენ კოლეგები, რომლებიც წინააღმდეგი იყვნენ ამ შეთანხმების ხელის მოწერეს. იქ გზა არ ჩანდა. შეიძლება ეს გზა არ იყო იდეალური. შეიძლება ამ გზას ახლდა თავისი პრობლემები და ნამდვილად ახლდა თავისი პრობლემები. და ნამდვილად მე უფრო მეტი და უფრო მწვავე რეაქციების იმედი მქონდა ჩვენი ევროპელი პარტნიორების მხრიდან იმ სამარცხვინო გადაგდებაზე და უკადრებლის კადრებაზე, რაც ქართულმა ოცნებამ გააკეთა. მაგრამ ეს იმას ხო არ ნიშნავს, რომ ჩვენ არ ვიხელმძღვანელეთ საუკეთესო ინტერესებით ჩვენი ამომრჩევლის. მაშინ აუცილებელი იყო ამ გადაწყვეტილების მიღება, აუცილებელი იყო ამ ბოიკოტის დასრულება და ჩვენ მოვიქეცით სწორად, ისევე როგორც ახლა ბრძოლის ამ ფორმით გაგრძელება არის სწორი. Da, ევროპული საქართველოსგან მიკვირს, რომ პარლამენტიდან გამოსვლისკენ მოგვიწოდებენ ჩვენ, მაგრამ თვითონ 10 საკრებულოში არიან. მე მგონი და არაფრით არ უნდათ ამ საკრებულოს დატოვება და თუ პარლამენტი არის დემოკრატიული პროცესის იმიტაცია, როგორც თვითონ ამბობენ, საკრებულო არ არის მაშინ.
გამოვიდნენ მაშინ საკრებულოდანაც, თუ პარლამენტში ყოფნაც არალეგიტიმურად და არამიზანში წონილად მიაჩნია. ანუ ადგილობრივი თვითმმართველობის ერთეულებში მათ ხო მიიღეს მონაწილეობა, საკურველია და ყავთ თავისი წარმომადგენლები. ა და მე არ მესმის ეხა ეს და ვერ იქნება ვერც ერთ შემთხვევაში თანმიმდევრული და სამართლიანი შეფასება სიტუაციის. კი ბატონო, და ასევე მინდა კითხოთ რეზოლუციასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ უკრაინის თემა ხომ იცით რაღაცა ჯაჭურად არის გადაბმული საქართველოს საგარეო ორიენტირებზე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ალელუ არის პროდასავლური ორიენტაციის პარტია, თუმცა თქვენ თქვით თავის დროზე რომ ანაკლიის პროექტიც კი იყო სწორედ დიდი გეოპოლიტიკის ჩაშლის შედეგი, ასე ვთქვათ, რუსული ინტერესების, თუმცა არის საუბარი რომ მოცნება აგრძელებს ამ პროექტს, ალბათ იცით იყო საუბრები ერთხანს რომ ბატონი კახაკუჭავა ინიშნება ანაკლიის პორტის კონსორციუმის ხელმძღვანელად, თუმცა ეს ინფორმაცია ჯერჯერობით არ დასტურდება. Ну, в общем, ваши სახელმწიფოს მიერ შექმნილი ცალკე სტრუქტურის ხელმძღვანელად, რა თქმა უნდა, ხა თქვენს მიერ შექმნილი კონსორციუმის ხელმძღვანელად ვერ დაინიშნება, ხო? პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე, თუმცა ეს ჯერჯერობით მხოლოდ ზედაპირზე მოტივტივე ნიუსია, რომელიც არ დასტურდება ოფიციალურად, მაგრამ მაინც არის საუბრები ამაზე, თქვენც დამეთანხმეთ, რომ ხელისუფლებას უნდა ანაკლიის ხელში ჩაგდება, იმიტომ რომ ეს არის დიდი გეოპოლიტიკა. რუსული ინტერესები უკრაინაში ერთადერთი მოქალაქეებმა და სოციალისტებმა დაუჭერეს მხარი არც ლელოს, არც ნაციონალურ მოძრაობას არ დაუჭერია, მაგრამ ესეთი გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა იქ რუსეთის ფედერაციის ხსენებას. აი ხომ უსმენდით თქვენ ჩემთან ერთად ლევან იოსელიანის არგუმენტს, რომ ჩვენ მთავარია რომ უკრაინის მხარდაჭერ რეზოლუციას დაუჭერეთ მხარი, სადაც საქართველოს პატივცემს აღიარებს მის სუვერენიტეტს და გვერდში უდგასო, და რა იყო ამ ფორმულირებაზე ესეთი პოლიტიკური კინკლაობის თემა, ჩვენი ინტერესის საგანი არ არისო. ხო, ანაკლით დაიწყეთ და უნდა შევეხო აუცილებლად, თუ ამ ხელისუფლებას ანაკლიასთან დაკავშირებით რამის გაკეთება უნდა და ანაკლიის განვითარების კონსორციუმს შეთან ხელშეკრულება სახელმწიფომ შეუწყვიტა 2019 წელს, მას შემდეგ მესამე წელი დაიწყო და აბსოლუტურად არაფერი არ გაკეთებულა, თითითიცე არ დადებულა იმისთვის, რომ ამ ხელისუფლებამ განახორციელოს ის რაც საქართველოს კონსტიტუციაში არის ჩაწერილი, იმიტომ რომ ანაკლია არის კონსტიტუციაში ჩაწერილი უმნიშვნელოვანესი საკითხი. და არაფერი არ გაუკეთებიათ, არათუ ახალი კომპანიის მოძიებაზე და ახალ ინვესტორზე არის საუბარი, მათ მიერ ნაკისრი ვალდებულებებიდან არაფერი არ შესრულებულა, არც გზა მიყვანილა, არც რკინი გზა მიყვანილა, არც კომუნიკაციები მიყვანილა, მხოლოდ და მხოლოდ ხელშეშლა იმისათვის, რომ ივანიშვილს ასიამოვნონ და ივანიშვილის, ასე ვთქვათ, ეს ხედვები ბჭყალებში იქნეს მოყვანილი სისრულეში. ივანიშვილისთვის ეს იყო საფრთხე, ეს იყო თავის ტკივილი და ამიტომაც ივანიშვილს არ უნდა და ეს თავის ტკივილი, და ამიტომაც არის რომ საქართველოს დროებით, მაგრამ მაინც დაკარგა ძალიან სერიოზული შესაძლებლობა 10000-ობით ახალი სამუშაო ადგილის, ახალი ტვირთების და გაზრდილი გეოპოლიტიკური მნიშვნელობის. აი ეს იყო ანაკლიის პროექტის ჩაშლა, ეს იყო ამ ქვეყნის პერსპექტივის გაჩერება და ასეთი დიდი პროექტების. თქვენ ვერ დამისახელებთ ვერც ერთ დიდ პროექტს, რომელიც საქართველოში ხორციელდება. ვერ დამისახელებთ ვერც ერთ ინვესტორს და მსხვილ ინვესტორს, რომელიც ამ ქვეყანაში ბოლო წლების განმავლობაში შემოვიდა. აბა ეს ეკონომიკური ზრდა რიჩია განპირობებული. რომელი ეკონომიკური ზრდა? აი რაზეც საუბრობს ხელისუფლება, რო 2020 წელს მინუსებში რო იყო ეკონომიკური ზრდა და მინუს 5 და 6 და 7% რო იყო, ახლა როცა მინუსში აღარ არის და 0 არის, ამას ეძახიან ისინი ზრდას, რომელს დაზევლაპარაკობთ. ეს ზრდა ხო პირველ რიგში ჩვენ მოქალაქეებზე უნდა აისახებოდეს და ვიზე კი ცალკეული ადამიანების ეკონომიკური შესაძლებლობა იზრდება ნამდვილად ამ ქვეყანაში. იზრდება იმის ხარჯზე, რომ ფულს იპარავენ და ჩვენი მოქალაქეების უბედურების ხარჯზე იზრდება. ვინ ცხოვრობს ამ ქვეყანაში კარგად, გარდა ივანიშვილების და მამაცაშვილების და კალაძეებისა? აი კალაძე ნამდვილად კარგად ცხოვრობს, იმიტომ რომ ახალი პორშე შეიძინა და მისთვის ცხოვრება საამურია ნამდვილად. ეხლა გარევაჭრობა მოხდა. თუმცა ეს ეხლა ბიუჯეტიდან ხარ შეძენილა ობიექტურობისთვის, ესეც უნდა ვთქვათ, მაგრამ ბიუჯეტიდან თქვენ იცით რომ ანუ კორუფციული გზით მიღებული შემოსავლებიდან არ შეძენილა, იმიტომ რომ მე არ ვიცი, მე ძალიან ბევრი კითხვა მაქვს. აკენებს საკრებულოზე აღნიშნავს. რასაკურველია და ხა კორუფციასთან დაკავშირებით რო ამხილეთ და სარკეში რო ჩავახედე, ზუსტად ამიტომ მოყვამთ მისი მხრიდან ესეთი სამარცხვინო რეაქცია, როცა მოსული იყო და მას შემდეგ კალაძე იმალება საკრებულოსთან, ახლოს გამოვლაც კი არ უნდა.
Ai sacrebulo și gani hileba, am temit avas rulă trevan delicadat, se mai imit avas ce în smusul. Ucraina se mi dă ori situat. Principul s-a ghicat, rusetis, ceațera, arceațera, acția, cartul moțul, ce nu te hartrum, da, amate, terta, derti situat, da, amate, ruseti, da, ce n-am rezoluția, tu în versia asta, uite, am pe tot, da, amate, sarga, că de samito, cartul moțul, am hare scopna, tava da ircia. Da, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია ჩვენი მოსახლეობისთვის მოგეხსენებათ მათი ყოველდღიური პრობლემები, კომუნალური პრობლემები, აი დღეს მაგალითად ქალაქის მერმაჩო ტრადიციულ სხდომაზე თბილისის მთავრობის გააკეთა განცხადება ხო თავის ოფიციალურ ბრიფინგზე რომ ეგრეთ წოდებული მეტროში გამტარებლების ინსტიტუტი უნდა ალაგმოს და უკანონობას არ დააკანონებს რომ უკანონო სივრცეებში აშენებულ სახლები დაინგრევა და არავის არ მისცემს უკანონ მაგრამ ერთი Scrie ce am găsit sau ce lozunge bine, chiar ce tiu săcară, tpiliști romelici comisii sărcem nu da pire, bagasa gebeșit, ba aștept cu advocat să zară, găcerul bietașene boli săhli, dacă nu ne boli mai smagram. Opoziția am zarmat gina zaliem beuri pacte, biro ce magat cine snepsat cu canonet conda, beuri aram chod pira de aram de corpuse bie așene boli, chiar magat sartulian corpuse. Dacă cum unda? Chiar ira rugura pire pe opoziția, săcară boloși am săcit, chipze oponire, bascala kismerta. Cada de sarunda rom ubralo da cu daze gătiru e bolma nătil ma musahle obis araișenos sahle bi ucanonot cargatun da gosmodis rom asetim șene blobebi da ești nandulat sudia unda absolutul gosmodat carom ucanonom șene blobebi visim chridana sarunda ecos can horciele vuliaris arasori aris sudi da aris dana șaoli magram ertis chrib rotsa și da cartli to ragat guvernatoris romeli gat guvernatoris muadgiles esegi atsartulian corpusa așine bine, poate n-ai rinebar tu scarăși, da. Meorem haras, ezegi, at quadratul, suigața, blok zero dat, pimas downgrave, da, am adamian, s-a sartul în corpus și spatron, s-a șoale basromicem, roșenoba, exploatația și șei cuanos, da, da, registriros, reestrși, da, mere gachidos, da, șemo sau alemiros. Ezari, ormagi standardi, ezari, mati corupțiul, sahis, demonstrireba, da, zalien samarțuino. Da, tu canonia, cu asta tu canoni unde ai fost. Da, angrevin în mașină, ai mu canonul corpus, si spatron, si corpus. Da, muatanin în ispoli romelicman, șemo sau li sahit miro. S-a grebuloși, e cu sasia ta slarske, apire meno, gada ih adon, atia hali automobili ședzenași. Da, cu el la ciuen kit hoasu pasu hotove ben. Galadze scuit hetro, ramdeni adamiani are, svinț, treși orger gada ad gildeba sașul, sam sahuri de sahli na sam sahuri și da sam sahuri de sahli și da ukan. Argui pasu hes. Kit he ramdeni usahkaru are, svinț, usahkaru status is miniceba, ramdeni adamiani it host, bili și da, ameset pasu hear meguhea. Araperze pasu sarcuce menda. Raze sau brobe, nici nu am adamien, ta samalia, cu tot la perimetru, arachete, ben arapers, mere, ha, samadlia, nimas roai, operația da opina se sturme, vigat sa sta, tahmare bagaste. Stit cost, pe mati pipira de biugete, ho, se scartul lui Cunem, se zare, kada sa hadis, kada am hotelis, puli, romelis, dia, operația sa sunt da opina se bdes, medicamente sa sunt da opina se bdes, da, ce ne mosah le obis, hoaze, gaci robul nacel sunt da hmar de bodis, mara, ha, samus da tuhtmeti milioane trois deba, șromisa nas gaureba, da, kaberli state, Birocauta, partactivi birocau, cetenili, meriași, amaze, ce ne-ar gau cerdevit, ar certit samit, tam ești ilustrația, scava, că te-ai putut hovel driurat. Ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბრისათვის. Საბა ბუაძე, საქართველოსათვის ერთ-ერთი ლიდერი, საკრებულოს დეპუტატი იყო დღევანდელი გადაცემის მეორე ძირითადი ნაწილის სტუმარი. Მადლობა მას ამ საინტერესო საუბრისთვის, შეფასებებისთვის. ბატონმა საბამ თქვა, რომ ბადრი ჯაფარიძე აუცილებლად დაბრუნდება პარლამენტში, რუსთავიდან დაბრუნდება საერთო ოპოზიციური მხარდაჭერის ფონზე და ის რეალურად დაამარცხებს ქართული ოცნების კანდიდატს. Ვნახოთ, როგორც იტყვიან შუალედურ არჩევნებამდე ბევრი დროც აღარ დარჩა. Picro promis martlat aris, nișnolovani, gamuțova, gamuțova lelos tuisac, gamuțova cartuli politicuri establishment is tuisac, rugur gamitar deba politicuri moulene pisa cartulo și amas cuent cuenta nerta dava gordabit momaval șahodramte. Tavari temebi, sa intereso stumrebi, dar radium smenaltamo sazrebebi gadace maši trouli dialogi eka sehnia șutanirtat.